გურჯაანის მუნიციპალიტეტის ახლა დარჩენილმა მერმა გიორგი მაჭავარიანმა მოადგილეები დანიშნა. პირველი მოადგილისა და მოადგილის თანამდებობები ლერი გელენავამ და კოტე ბერიძიშვილმა დაიკავეს. ინფრასტრუქტურის განყოფილების უფროსი რამაზ ქიტიაშვილი ამიერიდან ადმინისტრაციულ სამსახურს უხელმძღვანელებს, ხოლო ეკონომიკის სამსახურის უფროსის მოვალეობას ნინო ქაჩლიშვილი შეასრულებს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიაში სიახლეები გვაქვს. Მერის პირველი მოადგილის თანამდებობაზე შეუდგება მუშაობას ბატონი ლერი გელენავა. მეორე მოადგილე, მერის მეორე მოადგილეს სამუშაო შეუდგება ბატონი კონსტანტინე ბერიძიშვილი და ადმინისტრაციული სამსახურის უფროსიც თანამდებობაზე მოვალეობის შესრულება შეუდგება რამაზ ქიტიაშვილი. ვაკანტურია ორი სამსახურის უფროსის თანამდებობა, რომელიც უახლოეს მოვალეობაში შეივსება. Პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ გიორგი მაჭავარიანს ნდობის გამოცხადებისთვის. ჩემთვის უცხოარალი მუნიციპალიტეტი უკვე 7 წელია რაც მუნიციპალიტეტის მერიაში ვმუშაობ სხვადასხვა სამსახურის უფროსის თანამდებობაზე. აქედან გამომდინარე კარგად ვიცი ყველა ის გამოწვევა და ყველა ის სამომავლო გეგმები რაც მუნიციპალიტეტს სჭირდება. ვიცი რომ ბატონ გიორგი მაჭავარიანსაც აქ სამისო ძალიან ამბიციური გეგმები მომავლისთვის და მზადავარ მხარი დაუჭირო გვერდში დაუდგე და ჩემი რა ვიცი ძალა ენერგია ცოდნა გამოცდილება ყველაფერი მოახმარო გურჯაანს გურჯაანელებს და საქართველოს მთავრობის ყველა გადაწყვეტილების შესრულებას.